საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველომ ქუთაისში პარკინგ სერვისის მუშაობა შეისწავლა. ორგანიზაციის მიერ მომზადებულ ანგარიშში ფაქტების დაფიქსირების პარალელურად გაიწერა რეკომენდაციები, რომლის თანახმადაც სისტემა პარკინგ სერვისისა და ადგილობრივი თვითმართველობის თანამშრომლების ძირეულ გადახედვას საჭიროებს. ინფორმაციისთვის, პარკინგ სერვისს ქუთაისის მერიის მიმართ სამწლიანი დავალიანება აქვს და გადასახდელი საიჯარო თანხა დაახლოებით 1.3 მილიონ ლარს შეადგენს. მთავარი პრობლემა პარკინგ სერვისის საქმიანობის გახლავთ ის, რომ ის დღეის მდგომარეობით ხელშეკრულებით დაკისრებულ ვალდებულებას ვერ ასრულებს, კონკრეტულად ვერ იხდის იმ იჯარის თანხას, რაც არის ჩადებული ხელშეკრულებაში. მას 3 წლის ჯამი, 16, 17 და 18 წლის ოქტომბრის მონაცემებით დაუგროვდა 1.240.000 ლარი, რის გადაღთასაც ვერ ახერხებს. მიგვაჩნია, რომ აუცილებელია ხელშეკრულების პირობების გადახედვა, ასევე მიგვაჩნია, რომ სათანადო არ არის ის რეაგირება ზედამხედველობის ნაწილში, რასაც ახდენს მერია ხელშეკრულების პირობების დარღვევასთან დაკავშირებით, ამიტომ უნდა გააქტიურდეს მერია ზედამხედველობის კუთხით. ასევე მნიშვნელოვანია საკრებულოს ჩართულობა, ვინაიდან ისიც აკონტროლებელი გახლავთ მერიის, ამიტომ მთლიანად არის სისტემა გადასახედი, უნდა ვიმსჯელოთ, რამდენად სწორი იყო ეს გადაწყვეტილება მას შორისაც მიიღო თვითმართველობამ და შექმნა თავისი კომპანია და არ მოხდა კერძო კომპანიაზე აღნიშნულის გადაცემა და მას არ დავალებია მოგვარება. პარკინგ სერვისის ეს დავალიანება საიდან წარმოიქმნა? ანუ წარმოიქმნა იმიტომ, რომ მერიამ დამფუძნებელმა კაპიტალში ჩაუდო საიჯარო ფართები, ანუ ფართები, რომელიც შემდეგ მიატირავა, რამაც წარმოქმნა შემდეგ დავალიანება. რეალურად რომ დავფიქრდეთ, გამოდის ის, რომ ჩვენივე დაფუძნებულ კომპანიას, ჩვენ მივეცით იჯარით ჩვენივე მიწის ნაკვეთები, ანუ ასე ვთქვათ, რამაც წარმოქმნა ეს დავალიანება. ეს შესაძლებელი იყო, რომ გადაგვეცა კაპიტალში უზურპუხტით, ანუ ყოველგვარი იჯარის გარეშე და შესაბამისად პარკინგ სერვისი არ წარმოიქმნებოდა არანაირი დავალიანება. დღეის მდგომარეობით ფიქრობთ, რომ არსებული დავალიანების გრაფიკი უნდა გაკეთდეს. შესაბამისად დავალიანება თავისი ჯარიმებით, რომელიც დაერიცხება აუცილებლად პარკინგ სერვისს, იმიტომ რომ ეს უკვე გარდაუვალია არსებული, მოხდება გრაფიკით განაწილება იმ წელებზე, რამდენზეც ბიუჯეტიდან გამომდინარე პარკინგ სერვისს რეალურად შანსი აქვს ამის გადახდის. სავარაუდოდ ვანგარიშობთ 5-დან 7 წლამდე არსებული დავალიანების გადანაწილებას.